Irakli Pirtsxalovan prokuraturis shenoba guian ghamit datova Diduba Chugureti's politsiis samartvelos qopili uprosits dakitva Archi Kulashvilis utqebashi 4 saatis ganmalobashi mimdinareobda. Pirtsxalovas ganxadebit is gamodziebas undoblobas utsxadebs da Dumilis uplebit sargeblobs. Misi advokatis ganxadebit ki merxsierebis barati, romozets 2004 tslis gakhmaurebuli spetsoperatsiis kadrebia asakhuli prokuraturam ekspertisas gadaugzana. Darejan Gilashvilis tkmit soret ekspertizis shemdeg Irakli Pirtsxalova gaakhmaurebs im pironebis vinaobas რომელმაც აღნიშნული ვიდეო მასალა მიაწოდა. გითხზე კომენტარს გავაკეთებ ხო თქვენთან, ხო მას შემდეგ რაც დაიდება ოფიციალურად ექსპერტიზის დასკვნა. Ანაჩეზე საგამოძიებო ორგანო თუ გააკეთებს კომენტარს საგამოძიებო ორგანოს მიმართ. პროკურატურამ ფერცხალავას შეთავაზა რომ მიეცა ჩვენება გამოძიებისთვის როგორც ბრალდებულს, მან ამ ეტაპზე აირჩია დუმილის უფლება, რაც ნიშნავს რომ წარდგენილ ბრალდებაში არცნობს თავს დამნაშავედ და მზადარის დაამტკიცოს თავისი უდანაშაულობა. რაც შეეხება მეხსიერების ბარათს, იგი იქნა ერთხელ კიდევ დათვალიერებული ჩვენი თანდასწრებით დაილუქა და მზადარის გაიგზავნოს ექსპერტიზაზე.